ყველას კარგად მოიხსენება, რომ საპარლამენტო არჩევნების წინ ჩვენ ვამბობდით, ვაცხადებდით ყველგან, რომ ერთ-ერთი უმთავრესი ამოცანა, რომელიც ამ პარლამენტს ექნება, ეს არის კონსტიტუციის გასწორება. Სამწუხაროდ 2004 წლის დასაწყისიდან შარშან წლის ბოლომდე კონსტიტუციაში იმდენი და ისეთი ცვლილებები შევიდა, რომ დარღვეული აღმოჩნდა უმთავრესი პრინციპები, რასაც ეფუძნება ის, რასაც ქვია კონსტიტუციონალიზმი. ქვეყანაში შეიქმნა მართველობის მოდელი, სადაც დარღვეული იყო წონასწორობა ხელისუფლების სხვადასხვა განშტოებებს შორის. Президентმა შეიძინა უზარმაზარი ძალაუფლება, რის გამოც ჩვენი სახელისუფლებო მოდელი ყველას მიერ იყო შეფასებული როგორც სუპერ საპრეზიდენტო რესპუბლიკის მოდელი, რომლის პირობებშიც მართველობა უკვე იქცევა ავტორიტარულ მართველობად და დემოკრატიისა და თავისუფლებისაგან თითქმის აღარაფერი რჩება. Სამწუხაროდ, ამას ვერ უშველა ვერც 2010 წლის შემოდგომაზე წინა პარლამენტის მიერ მიღებულმა ცვლილებებმა, რომელთა შედეგადაც პრეზიდენტის ძალაუფლება კი მკვეთრად მცირდება, მაგრამ სამაგიეროდ ასევე მკვეთრად იზრდება პრემიერ-მინისტრის ძალაუფლება და კვლავ აღმოჩნდება ჩვენ დარღვეული წონასწორობის მდგომარეობაში, ოღონდ ამჯერად უკვე პრემიერ-მინისტრის სასარგებლოდ. ცხადია, ესეც არის გამოსასწორებელი და სწორედ ეს დავისახეთ მიზნად. სამწუხაროდ, ისეთი მკვეთრი პოლიტიკური დაპირისპირების ფონზე მიმდინარეობდა ეს რამდენიმე თვიანი მუშაობა პარლამენტისა, რომ ჩვენ დღემდე ვერ შევძელით შეგვექმნა ის სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისია, რომელიც იმუშავებდა კონსტიტუციის ახალი რედაქციის პროექტზე, იმუშავებდა დინჯად, ფართო პარტიული და საზოგადოებრივი მონაწილეობით და რომლის ამოცანაც იქნებოდა მიეღწია შეთანხმებული გადაწყვეტილებისთვის, რომლის შედეგადაც ხელისუფლების არცერთი განშტოების სასარგებლოდ არ იქნებოდა გადახრილი სასწორი. მაგრამ შეუძლებელი იყო დაგვეტოვებინა ყველაფერი უცვლელად, რადგანაც მთელი რიგი დებულებები რისკის წინაშე აყენებდა ქვეყანას. პოლიტიკური კრიზისების წარმოქმნის საფრთხე იყო ძალიან დიდი და ეს საფრთხე ჯერ კიდევ არ არის ბოლომდე დაძლეული და ერთ-ერთი ასეთი მნიშვნელოვანი ცვლილება ჩვენ გავაკეთეთ გაზაფხულზე, როდესაც შევზღუდეთ პრეზიდენტის ის ძალაუფლება, რომელიც მას შესაძლებლობას აძლევდა პარლამენტის უკითხავად დაეთხოვა კიდეც მთავრობა, შეექმნა კიდეც მთავრობა და მერე ამ დათხოვილი მთავრობისთვის პარლამენტის უკან მიეღოლებინა. ანუ ცოტათი მაინც ეს ბალანსი აღვადგინეთ პრეზიდენტსა და პარლამენტს შორის. მაგრამ ახლა საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ უნდა ამოქმედეს რამდენიმე მუხლი, რომელიც ახლა უკვე ძალაუფლებას გადახრის პრემიერ-მინისტრის სასარგებლოდ. და იქ არის სხვადასხვა ნორმა, მაგრამ ამჯერად ჩვენ შევეხეთ ორ მნიშვნელოვან საკითხს. პირველი, ეს არის პრემიერ-მინისტრის ის უფლებამოსილება, რომელიც მას გაუჩნდება საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ, რომლითაც მას შეეძლება ფაქტობრივად ჩაანაცვლოს პარლამენტის საკანონმდებლო უფლებამოსილება და ან აიძულოს პარლამენტი მიიღოს ისეთი კანონები, რომელთა მიღებაც პარლამენტს არ სურს, ან და საერთოდ პარლამენტის მონაწილეობის გარეშე თავის მიერ შეტანილი პროექტები აქციოს კანონად, ისე რომ მას მხარი არ დაუჭიროს პარლამენტის არცერთმა წევრმა. Да, ту ძალიან დაიძაბება ურთიერთობა პარლამენტსა და მთავრობას შორის. პრემიერ-მინისტრს შეეძლება პარლამენტის დათხოვნის პროვოცირებაც გააკეთოს, რასაც მოყვება პარლამენტის დათხოვა. Ну, ასეთი ნორმა სასწრაფოდ არის შესაძლებელი და ჩვენი ერთი მიზანი გახლავთ სწორედ ეს. მეორე არის ის, რომ დღეს მაგალითად, თუ კი მთავრობის შემადგენლობა შეიცვალა 1/3-ით ან უფრო მეტად, მას შემდეგ რაც მთავრობა მიიღო პარლამენტის ნდობა,
მთავრობა ვალდებულია ხელახლა წარდგეს პარლამენტის წინაშე ნდობის მისაღებად. Და თუ პარლამენტმა ამ შემადგენლობას ნდობა არ გამოუცხადა, მაშინ უკვე მთავრობა გადამდგარი იქნება და ახალი მთავრობის ფორმირება უნდა დაუწყოს. Აი იმ ცვლილებებით, რომლებიც ამოქმედდება პრეზიდენტის არჩევნების შემდეგ, თუ კი ჩვენ არ შევცვალეთ, ეს ნორმა უქმდება და პრემიერ-მინისტრს ექნება ასეთი შესაძლებლობა, რომ პარლამენტი მას შემდეგ, რაც ნდობას გამოუცხადებს მთავრობას, პრემიერ-მინისტრის უფლება ექნება ნებისმიერ დროს ერთი ხელის მოწერის თანამდებობიდან გაათავისუფლოს ყველა მინისტრი და დანიშნოს ახალი მინისტრები. ის, ვინც მას სურს, პარლამენტის უკითხავად. Და პარლამენტი ამ პროცესზე ვერანაირი ზეგავლენას ვერ მოახდენს. ეს ისევ პოლიტიკური კრიზისის დასაწყისი გაჩნდება, ამიტომ ამ ნორმასაც, აი ამ ცვლილებასაც ვაუქმებთ ჩვენი ცვლილებით და კვლავ ტოვებთ მთავრობის ანგარიშვალდებულებას, ასეთი სახის ანგარიშვალდებულებას პარლამენტის წინაშე. Შემდეგი ცვლილება ეხება კონსტიტუციაში ცვლილების შეტანის წესს. ამჟამად კონსტიტუციაში ცვლილების შეტანისთვის საკმარისია, აუცილებელი და საკმარისია პარლამენტის სულ ცოტა 2/3 მხარდაჭერა, ანუ 100 დეპუტატის მხარდაჭერა. იმ ცვლილების შემდეგ კი, რომელიც უნდა ამოქმედდეს ოქტომბრიდან პრეზიდენტის არჩევნების შემდეგ, კონსტიტუციაში ცვლილების შესატანად აუცილებელი გახდება პარლამენტის წევრთა 3/4 მხარდაჭერა, ანუ მკვეთრად იზრდება კვორუმი. რას გამოიწვევს ეს? ეს გამოიწვევს იმას, რომ მცირერიცხოვან ოპოზიციას, მე მხედველობაში მარტო დღევანდელი ოპოზიცია არ ყავს, არამედ საომავლოდაც დაახლოებით 1/4 ოპოზიციას შესაძლებლობა ექნება ერთი მხრივ ბლოკირება გაუკეთოს ყველა არსე აუცილებელ ცვლილებას და მეორე მხრივ დაიწყოს ამით პოლიტიკური ვაჭრობა. და თქვას დააყენოს პირობები, რომ იმ შემთხვევაში დაუჭერთ ხარს აუცილებელ ცვლილებას, თუ ჩვენ მივიღებთ აი ამას და რაღაცა მოითხოვონ. ეს არის უაღრესად სახიფათო რამ. და ეს რომ სახიფათოა, ამაზე მიუთითებს ის, რომ ჩვენ 1-2 ქვეყნის გარდა მსოფლიოში ვერ იპოვით ქვეყანას, სადაც კონსტიტუციაში ცვლილება მიიღებოდეს უფრო მაღალი კვორუმით, ვიდრე 2/3. მე ვფიქრობ, ესეც საკმარისი არგუმენტია იმისათვის, რომ არ გავზარდოთ ეს კვორუმი. ხოლო მომავალში, მას შემდეგ რაც ჩვენ უკვე ასეთი ფართო შეთანხმების საფუძველზე მივიღებთ კონსტიტუციის ახალ რედაქციას, გაწონასწორებულს, ყველას მიერ აღიარებულს, აი იქ ჩავდოთ კონსტიტუციაში ცვლილების შეტანის უფრო რთული მექანიზმი, ოღონდ არა კვორუმის გაზრდის ხარჯზე, არამედ სხვა პროცედურების გამოყენებით, რომელიც არც ერთ პოლიტიკურ ძალას პარლამენტში არ მისცემს შესაძლებლობას, რომ კონსტიტუციაში ცვლილება შეიტანოს თავის გემოვნებაზე მოსარგებად, თავისი მიმდინარე სურვილების დასაკმაყოფილებლად. არამედ გაკეთდეს ისე, რომ იყოს გათვალისწინებული მთლიანად საზოგადოების ინტერესები. ამის მოდელებიც არსებობს, ამაზე ალბათ უფრო გვიან გვექნება საუბარი. კიდევ ერთი, მე ვიტყოდი, უფრო ტექნიკური ხასიათის ცვლილება, მაგრამ ცვლილება, რომელმაც შესაძლო კრიზისისგან უნდა დაგვიცვას ასევე. ეს გახლავთ ასეთი ნორმა, რომ ყველა ის ცვლილება, რაც 2010 წლის მერე იყო შეტანილი კონსტიტუციაში, ამოქმედდება 2013 წელს, ანუ წელს ოქტომბრის თვეში, მორიგი საპრეზიდენტო არჩევნების შედეგად არჩეული პრეზიდენტის მიერ ფიცის დადების მომენტიდან. მაგრამ თუ რაიმე მოხდა და პრეზიდენტს ვადაზე ადრე შეუწყდა უფლებამოსილება, მაშინ ეს უკვე აღარ იქნება მორიგი არჩევნები. და თუნდაც ოქტომბერში გაიმართოს, ვერცერთი ცვლილება ვეღარ ამოქმედდება. და მაშინ ჩვენ დაგვრჩება ისევ ის სუპერ საპრეზიდენტო რესპუბლიკის მოდელი. და მე თავიდან უნდა ვიმტვრიოთ თავი ამის გამოსწორებაზე. ამიტომ ჩვენ ამ ნორმასაც ვასწორებთ და ვამბობთ, რომ ეს ცვლილება ამოქმედდება, ცვლილებები ამოქმედდება 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნების შედეგად არჩეული პრეზიდენტის მიერ ფიცის დადების მომენტიდან. და მნიშვნელობა არ ექნება, ეს იქნება მორიგი თუ რიგ გარეშე, ოქტომბერში თუ სექტემბერში.
ასე რომ ამითაც გვინდა თავი დავიზღვიოთ და ბოლო ცვლილება რომელიც შეგვაქვს ეს ეხება კონსტიტუციის დადგენილ აგრძელვას რომ სამი თანამდებობა პრეზიდენტის, პარლამენტის თავმჯდომარისა და პრემიერ-მინისტრისა არ შეიძლება დაიკავონ საქართველოს იმ მოქალაქეებმა, რომელთაც იმავდროულად აქვს სხვა ქვეყნის მოქალაქეობა. ეს აგრძელვა არ მოქმედებს არც პარლამენტის წევრებზე, არც მინისტრებზე, არც მინისტრების მოადგილეებზე, მაგრამ მოქმედებს პარლამენტის წევრთაგან არჩეულ პარლამენტის თავმჯდომარესზე. Министребидан, первый министр, премьер-министр, да, президент. Но сроли дашкарарум уплебриват, аратанабар мдгомареобаши хдебиян, ай эс умаглеси сахамцихо политикури танамдебобис пиреби. Амитом, нигвачния ром эс утанасороба гамосасоребелия, да гамосороба шейзлеба орикзит. Ан, Арцерт сахалдзево политикури танамдебобис пирс ар миецес ормаги мокалакеобис уфлеба, ан пирихит хвелас миецес ормаги мокалакеобис уфлеба. Амджерат чуен фикробт ром упро мизашецонили икнеба эс шезгудва моихснас და შემდგომ უკვე აი სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიამ იმშელოს იმის თაობაზე თუ რომელი მიდგომა უფრო გამოსადეგი იქნება ჩვენი სახელმწიფოსთვის და ისე სახით ჩავწეროთ კონსტიტუციის ახალ რედაქციაში და ასეთი სახით მივიღოთ იგი. აი ეს არის ის ძირითადი ცვლილებები რომლებზეც ფიქრობთ, რომ უკვე საპარლამენტო განხილვებს დავიწყებთ ალბათ სექტემბრის დასაწყისიდანვე და ამათთან ერთად განვიხილავთ აგრეთვე იმ ინიციატივასაც, რომლის საყოველთაო სახალხო განხილვა უკვე შედგა, ეს შეეხება პარლამენტის ადგილმდებარეობის კონსტიტუციით განსაზღვრას და კონსტიტუციით მოგეხსენებათ, რომ პარლამენტი ქუთაისს მიეჯაჭვა. ახლა ამის არგუმენტირებას აღარ მოყვები, თუ რატომ არის ეს არასწორი, რატომ უნდა იყოს პარლამენტი და მთავრობა ერთი და იმავე ქალაქში. Უბრალოდ ამ საკითხების განხილვასაც ამ ცვლილებებთან ერთად დავიწყებთ და იმედი მინდა გამოვთქვა, რომ ამის მიღებასაც შევძლებთ და საპრეზიდენტო არჩევნებს შევხვდებით ცოტათი უფრო გაუმჯობესებული კონსტიტუციით, ვიდრე ის დღეს არის და ვიდრე ჩვენ მივიღეთ მემკვიდრეობად წინა ხელისუფლებისაგან. ყოველ შემთხვევაში, მე შემიძლია იმის თქვა, რომ ამ ცვლილებების შედეგად გაზაფხულზე მიღებული ცვლილებების გათვალისწინებით რისკების საფრთხე მნიშვნელოვნად იქნება შემცირებული, თუმცა ბოლომდე აღმოფხვრილი ჯერ კიდევ ვერ იქნება.